მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლევანი, თქვენ ურებთ მორიგ ვიდეოს ჩემს ჩანელზე. თანამ დღევანდელ ვიდეოს დავიწყებთ, მინდა 1-2 სიტყვა თქვა იმ სამწუხარო ამბავზე, რა საქართველოში მოხდა. ლაპარაკი მაქვს იმ ორ ახალგაზრდაზე, რომელიც ავტოსაგზაო შემთხვევაში შეეწირა. მართლაც მძიმე სიტუაცია და საწყენი ფაქტია ეს. მინდა მიუსამძიმრო მათ ახლობლებს და ოჯახს, მართლაც რომ მძიმე სიტუაციაა. რაც ეხება მათ ვინც გაზაობს, მოგიწოდებთ რომ იყოთ თხილად ყოველთვის, იმას ვერ გეტყვით რომ არი გაზაოთ მეთქი, იმიტომ რომ ყველა ჩემს ვიდეოშიც თითქმის ყველა ვიდეოში ვგაზაობთ. ნუ ეს არის ჩვენი სფერო, ამითი ვირთობთ თავს და ეს გვაძლევს ჩვენ ადრენალინს. რაც შეეხება დღეის ვიდეოს, მივდივართ ეგრეთ წოდებულ ქარმიცზე, არის მანქანების შეკრება, იქნება ძალიან ბევრი სხვადასხვა საინტერესო მანქანები. მივდივართ ჩემი კომპრესორით, როგორც ხედავთ, გავრეცხე წეგან, გავაბზრიალე, რასაც ქვია. საინტერესო იქნება რა. ბევრი მანქანები იქნებიან და წავით გავაკეთოთ. You got me exclusive. I'm so high I open lucid. You take me to a safe place. საწვავი რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეს მანქანა არის ღორი. ამ კვირაში სამჯერ ჩავასხი უკვე და კიდე გასავსები. წავალთ ახლა ჩავასხავთ და მე დავაწვევით ქარმიც. მე რა შემჭამა ამ მანქანამ. ყოველ ორ დღეში უნდა მინიმუმ $30-40 საწვავი. საწვავი ღირს დოლარი და 29. ძალიან ძვირიც არ არის. 1-2 დღის წინ დოლარი და 35 იყო. Dari rosi questo. Keep it in a sheet with us. Mommy make it rain in a bedroom, bedroom. Mommy make it rain in a bedroom, bedroom. ახლა განახებთ როგორი საწვავი გოქვა. 94-იანი, 11-იანი, 9 და 7 და მე რა თქმა უნდა ჩავასხავ 14-იანს. $20 ჩავასხი და გამოვიდა $33. შეხ წავედით. ნახე რომდეს ვერ მივიდა. ეს 1-2 დღე მეყოფა მეტი არა. ასე გავწავეთ. ეს არის კომპრესორის ფლობელობა. თუ გინდა კომპრესორი, უნდა ჩაასხა ბევრი ბენზინი. Mommy make it rain in our bedroom. We don't tell us all what we going to do. Dirty little secrets. სანავაგ წითელზე ვდგავართ, გეტყვით რომ ესე იგი ეს ქარმითები არის ყოველ ზაფხულს იწყება ხოლმე და ყოველ კვირაში ერთხელ არის ხოლმე ეს ქარმითი. მიდიან, ყველანაირი მანქანები არ აქვს შლობა რა მარკის თუ როგორი გაკეთებული და რავი, მე მომწონს მაგარი გასართობია ხოლმე. ზოგი აბუქსავებს, ზოგი ცეცხლს ყრის, რავი, მაგარს გადააობენ. ერთი მიზეზი კიდე რატომ მომწონს მანწასვლა, ძალიან ბევრს ევასება ჩემი მანქანამან. მივდივარ და კომპლიმენტებით მავსებენ ხოლმე და ეგეც ერთ-ერთი მიზეზია, რატომ დავდივარ ამ ქარმითებს. ბიჭო, არ ვიცი თუ შეამჩნიეთ, მაგრამ ყოველთვის ვიყურებ ხოლმე უკან, იმიტომ რომ სად არის ჩასაფრებული პოლიცია, ვერასდროს ვერ გაიჩა. ეს არ საიდან გამოგიხდება? აგე აი აი. თქვი და იქ არის, არ ვიცი თუ ჩანს, მაგრამ აგე იქ არის აი. გას. მედია არ დაინახა კამერა. მე ზუსტად ამაზე ვლაპარაკობდი. საიდან გამოხდება? ვერასდროს ვერ გაიგებ და უცბად ჯარიმა. Keep it in a sheet with us. Mommy make it rain in our bedroom, bedroom. Mommy make it rain in our bedroom, bedroom. Mommy make it rain in our bedroom. Artlist IO. აი ეს არის ის ქარმითი, ქარმითის ადგილი. შევალთ ახლა დავაყენებთ მანქანას და ფეხით გავივლით.
გავიაროთ აბა ჯერ მანქანით, ნახოთ რა მანქანებია და მე გადმოვალ და ფეხით დავთვალიერთ. If I being honest, loving you the hardest thing to do, so I keep to myself. I feel like I'm falling in and out of consciousness. Yeah. Now we starting to talk less, killing the process. Treat me like an object, baby we toxic. Can't we stay on topic? I feel like we lost it, feel like we lost it. Take my love, don't waste it. Are ჯერჯერობით ისე რა მანქანები არიან, უფრო მეტი მანქანები ჩდებიან ხოლმე, მაგრამ ჯერ კიდე ადრეა, კიდე მოდიან და ვნახოთ რა შემოემოწება. Artlist.io როგორც თქვი, ემატება და ემატება მანქანები. რამხელა ხმებია. ეხლა მოდის ჩვენი მეგობარი გოგა, გოგალა, თავისი ბატკაბუტკა 335-ით და განახეთ რატო არის ბატკაბუტკა. მოვიდა ჩვენი გოგალა. მიდი ერთი დააბატკუნე რა. გეროფა, კარგი. აი, როგორც გითხარით, რამდენი ხალხი მოვიდა? რომ მოვიდი, ვაფშე რა ვინარიყო. ერთი თითო როლა მანქანა იქ. Music license being reimagined. Okay, შეიძლება ეცნოს ეს RS7 ჩვენ ჩანელზე ყავდა ერთხელ. Ესენი რეებს უსმენენ ჩემ. მაგარი უცნაური მანქანები იჩნებიან. არ გაგძრება, არ უნდა გაჩერდე? Artlist.io აკაურ ქორწილებში ამას ეძახიან. ამდენ ხალხს მართლა არ მოველოდი, აკეთა პარკინგიც გაივსო. უ რამხელა შოკი მანანდის. აკეთაც გავიაროთ და ნახოთ რა ხდება.
together, I only want you. მოკლედ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, აი ძალიან ბევრი. არც ერთ მასკა არ უკეთია, მასკა არა, კიდე არავის არ აინტერესებს თქვენი მასკები. ხედავთ რამდენი ხალხი. პოლიცია არ მოდის ხოლმე. Ну, полиция როგორ არ მოდის ხოლმე, უბრალოდ ეს არის ოფიციალური მითი რა. მანქანების ორგანიზაცია სტრადა ქვია და ეს სტრადა აწყობს ამ კარმიტებს. და როგორც ხედავთ, აი ძალიან ცნობილი არის, ეს გაკეთებული ყავს მანქანა და ვისაც მანქანები ევასება, ყველა აქ მოდის. ამ ახლა მიშოს მანქანა უნდა განახთ, მიშოს. ძალიან მაგარი მუსტანგი ყავს, რა უნდა განახთ. წარმოგიდგენთ მიშოს მუსტანგს. ეს პოსტა ლიმიტი და ეს არის ნახე რა მაგარია. ეს არის Super Snake. Super Snake-ი მეგობრებო. უკრაინანაც გაჩვენოთ. მაგარია რა, აქ ესეთი მანქანა აქ მეორე. კანადაში არ დავა. კანადაში კი არა, მთლიან ნორს ამერიკაში ხატაო. აუ, ეს ნახე რა მაგარი. ეგ არაფერი აეროდინამიკას უხდება ეგ არაფერი. წამოეგეთ მანქანები აქ, ყველა მატყრია, წავით. აი, ბათქა ბუთკი მიდის და ყველა იქ არის შეკრებილი. ვაი, რა ხმა კონდა ბიჭო. კომპრესორი მირჩევნია, წავედით. ეს ის მაგარია, მაგრამ კომპრესორი მირჩევნია, წავედით. კომპრესორი გაიჭიტა ერთი. კომპრესორი და C45. ეს ეკლასი ცოტა ისე რა ვიძეა, მაგრამ აი არაფერი. Music licensing reimagined. ესენი მოვიდნენ ჩემთან. 18-იანი ხო არა გაქვს, რაზვალს? რაზვალს ვაკეთებ.
აუ როცა ბოქსაობას იწყებენ მაშინ ვერ ვასწრებ იმენ. მოკლედ იშლება ყველა და ჩვენც ნელ-ნელა გავდივართ. აკი არის ხალხი ჩამსკრივებული ელოდებიან, ვინ დააბოქსავებს, მაგრამ დავიღალე გავრცელეთ და წავედით. მოკლედ ეს იყო ჩვენი კანადური ქარმითი. დაინახეთ რა სიგიჟეც იყო, აბოქსავებდნენ, აბატკუნებდნენ. რავი, იმენა სიგიჟე იყო. იმედია მოგეწონათ. კაი გასართობია, რავი, როცა არაფერია გასაკეთებელი ხოლმე. პარასკევ შაბათ საღამოებზე აწყობენ ხოლმე ესეთ მითებს. ძალიან ბევრი ავტომოყვარული არის ამ ქვეყანაში და როგორც დაინახეთ, მაგის ნახევრის ნახევარიც არის კომანდ. უფრო დიდ შეკრებებსაც აკეთებენ ხოლმე სხვადასხვა ადგილებს. სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის, იმედია მოგეწონათ და კომენტარით რას ფიქრობთ და ეხლა დაგემშვიდობებით. აბა კარგად იყავით, და subscribe-ერეთ და დალაიქეთ ვიდეო. აბა ჰე და აბა ჰო. უუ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